მოგესალმებით, მე ვარ ნატა დატიშვილი, ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ გომის საჯარო სკოლის მეოთხე კლასის მოსწავლე. დღევანდელ სატელევიზიო რეპორტაჟში მე და ჩემი თანაკლასელი გიამბობ ტიმის საინტერესო აქტუალობების შესახებ, რაც პროექტში მუშაობისას განახორციელდა. ოქტომბრის თვეში გავეცანით პროექტის სამუშაო გეგმას, დავსახეთ საინტერესო და ხიარული აქტუალობები, ვიკრიბებით და მსჯელობდით სხვადასხვა საკითხებზე. როგორც შეგვიძლია თქვათ, არ გვაღმოჩენი რაიონის შესახებ და უძველესი სკოლის ტაძრის შესახებ. ძალიან საინტერესო და მხიარული ლაშქრობა მოაწყეთ. სკოლიდან ფეხით გავედით და კიდურთე ძეგანსაც კარგი იყო. ბოლოს პიკნიკი გავმართეთ. ერთებშებს დააჭიქავთ, ჩვენი გუნდის ლოგოები დავაკარით. სპორტული შეჯიბრებებიც მოაწყეთ. ნაყოფიერი იყო ნოემბრის თვე. მე და წიგნიერების პირველმა საინტერესო ჩაიარა. ბევრი ვისწავლეთ და ჩემს თანატოლებსაც გავაცანი, თუ როგორი მნიშვნელოვანია იყო მედია წიგნიერი და უფრო განვითარდე ამ კუთხით. დღევანდელი სახალხო სამზადისიც განსხვავებული იყო. ჯერ საკლასო ოთახი გავალამაზეთ. გავალამაზეთ. შემდეგ ჩვენს თანატოლებს მისალოცი ბარათები დავამზადეთ და გავგზავნეთ. ჟესტური ენითაც შეგვიძლია მიმოცვა. სიკეთე გადამდები ასეთი იყო ჩვენი თანატომო სოციალურად დაუცველი თანაკლასელის მიმართ. ჩვენ მასაც უქრება მისი დედის ძალიან გაახარა. კიდევ სოფთორის ფასთან დაკავშირებით კვირაული გავმართეთ. საინტერესო და სახალხო თამაშებით ბევრი ნახეთ. კონფერენცია არის საინტერესო წესქვეშ ჩვენი სკოლა. ლამაზ გაზაფხულს ლამაზი დღესასწაულები ახლდა. დედის დღე, ქართული ენის კვირეული, დედამიწის დღე. რაუნში სხვა აქტუალობებთან ერთად ჩვენი ხელნაწერით და დანახატებით შექმნილი წიგნი სანამდეს თავგადასავალი. ჩვენს ირგვლივ ბევრი უსარგებლო ნივთია. ამ ნივთებისგან საუკეთესო სუვენირები და აქსესუარები გავაკეთეთ. განა შეიძლებოდა ეპინგის დაბადების დღე არ აღნიშნა. პოსტერი გავაკეთეთ და ვიდეო გულით ჩავწერეთ. მადლობა ჩვენი გადაცემა ძალიან მოგეწონათ. მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ახალ პროექტში. მომავალ შეხვედრამდე თქვენთვის მუშაობდა ბარბარე მიქელაშვილი.